მინდა შევეხო ბინების დაკანონების თემას. თქვენ იცით, რომ ეს პროექტი ჩვენ დიდი ხანია დავიწყეთ და საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს. ძალიან მნიშვნელოვანია, ბევრი ოჯახი გავაბედნიერეთ და რა თქმა უნდა მიხარია ამ ოჯახების სიხარული. დღეს 11 ოჯახს გადაეცემა სიმბოლურ ფასად ერთლარად. აქაც ეს ადამიანები წლების განმავლობაში ცხოვრობენ ამ ფართებში და ვერ ახერხებდნენ დაკანონებას. ეს არის გელაჭედიას ნომერ 1-ში მცხოვრები ერთი ოჯახი, ომარ ხიზანიშვილის 77-ში მცხოვრები ერთი ოჯახი, დადიანის ნომერ 2-ში მცხოვრები ერთი ოჯახი, კახეთის ზაკეცილის 26-ში მცხოვრები ორი ოჯახი, ავჭალა 1-ში 27 სახლში მცხოვრები ერთი ოჯახი, კახეთის ზაკეცილის 99-ში მცხოვრები ორ ოჯახს, წყნეთის ზაკეცილის მეოთხე კორპუსში მცხოვრები ერთ ოჯახს და ინგურქესის ნომერ 3-ში მცხოვრებ ორ ოჯახს. მინდა ამ ოჯახებს მიულოცო ბინების გადაცემა და დაკანონება და ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროექტს გავაგრძელებთ, იმიტომ საკმაოდ ბევრია ასეთი ოჯახები და ასეთი ადამიანები და კიდევ ერთხელ მეორებ, ჩვენი მხრიდან ექნებათ მხოლოდ ხარდაჭერა, თანადგომა, გამგეობები, გამგებლები მაქსიმალურად ჩართულები არიან და კონდეთ პირდაპირი კომუნიკაცია, მიაწოდეთ ინფორმაციები, ვისაც აქვს სურვილი და ვისაც ეს პრობლემა აქვს, გამგეობებს და შესაბამისად ჩვენი მხრიდან იქნება რეაგირება.